შემოგვიერთა ბიჭვინთვის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელმონაზონი დავით კონჯარია. დილამშვიდობისა, მამო. დილამშვიდობისა, დაგვლაცეთ, მამაო. დიდი მადლობა, რომ გესტუმრეთ. ხაროთ. მამაო, როცა მე და ელისაბედი მივესალმეთ რამდენიმე წუთის წინ ტელემაყურებელს, ასეთი რამ თქვი, რომ ალბათ თუ კი რაიმეს უთმობენ ყველაზე მეტ დროს წმინდა მამები და რაზე შეგვაგონებენ, რისგანაც გვირჩევენ თავდაცვას და საერთოდ გაქცევას, ხო? ეს არის ერთ-ერთი ამპარტავნებასთან ერთად ალბათ განკითხვა და როგორც ამბობენ ასევე წმინდა მამები ერთი მეორეს შობს. კიდევ გსურს რომ ამაზე შევაჩეროთ საზოგადოების ყურადღება მაყურებლების ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ თითქოს ვიცით რომ ცუდია განკითხვა, არ მოგწონს როცა სხვა განგვიკითხავდეს, შეიძლება და ეს გავიგოთ, მაგრამ ჩვენ დაუშვებთ ხოლმე იმას რომ განვიკითხოთ ადამიანები ხშირ შემთხვევაში და ამას განსჯა დავარქვათ ან და რაღაცა სხვა სახელით შევფუთოთ. რატომ არის, აი შეიძლება დაასვას ვიღაცამ შეკითხვა, ხო? რატომ არის ასეთი არასასურველი და თავად მაცხოვარიც უსვამს ამას ხას, ხო? არ განიკითხო, რათა თავად არ იქნება განკითხული. რატომ არის ესეთი ცუდი და არასასურველი ის, რომ ადამიანის ხვას განსჯიდეს, განიკითხავდეს იგივე? დიახ, ძალიან საინტერესო საკითხია და ამ თემაზე შეიძლება სულ ვისაუბროთ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ნუძლურებაში, ერთგვარ რაღაც სულიერ სნეულებაში და სულ საჭიროებთ აი კურნებას. ამ საკითხზე რა თქმა უნდა ხშირად უნდა იყოს საუბარი. განკითხვაზე უარესი არაფერია, წმინდა მამები ამბობენ და ეს არის ამპარტავნების ერთ-ერთი სახე გამოვლენილი. რა თქმა უნდა, განკითხვაში არის უსიყვარულობა. ეს არის მსჯავრის დადება ადამიანისათვის. უკვე შენ ესე იგი ადამიანს ასამართლებ რა. და მაცხოვარი ამბობს, რომ შენო რასახედაო, წვილსაო, თვალსა, ძმისა შენისაო და დირესა არ განიცდიო. ანუ ტოტი პატარა თვალში რო პატარა ნამცეციც კი ჩაგივარდეს, იმას განიცდი ადამიანი და აი შენო შენ ძმის თვალში პატარა ტოტს ხედაო და შენო მორიგიდევსო. და ამას არ განიცდიო ადამიანო და ჯერო მოიღეო, მორიო თვალისაგან შენისაო და მერე იხილო როგორ ამოიღო შენი ძმის თვალისაგანო აი წვილი პატარა ტოტი. კურნალო საკუთარი თავი განიკურნეო, მაცხოვარი ამბობს. და არის, როდესაც ადამიანი განიკითხავს და არის მხილება. როდესაც ადამიანს ამხელ და ეუნები, მაგრამ როგორც გეუნებიან წმინდა მამები, აი ამ მხილების დროსაც აი ეს რატო ამხელს ადამიანს, რომ ადამიანი სინანულად მოიყვანოს. ანუ აქაც სიყვარულია საჭირო, მარტო ის რომ უთხრა ადამიანს, რომ შენ ის გააკეთე და ესე იგი ამის იქით არაფერი არ გაინტერესებდეს, ეს რა თქმა უნდა ძიმედ გადასატანი იქნება იმ ადამიანისათვის. და ხშირ შემთხვევაში წმინდა მამები როდესაც ხედავდნენ, რომ ადამიანი ამა თუ იმ სიტყვას ვერ გადაიტანდა, მათ არც ეუნებოდნენ, ვიღაცა სხვა ადამიანს ეუნებოდა, რომელიც მოთმინებით იყო სავსე, პირიქით უხარო და მამის შენიშნა და შეიძლება არც ეკუთვნოდა მას ეს მხილება და იმის გასაგონად იმას ეუნებოდნენ მეორე ადამიანს, რომ იმას გაეგო და გულისხმა იყო. შესაბამისად, აქ ყველაფერი არის რა თქმა უნდა სიყვარულით გასაკეთებელი და როდესაც ადამიანს რამეს ეუნები, ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს, რომ აი ეს ადამიანი განკურნოთ ამისაგან და ეს უნდა იყოს მთავარი. და როდესაც ჩვენ ვართ საკუთარი თავის გლოვით დაკავებული, მაშინ რა თქმა უნდა სხვა ადამიანს შეყურეთ მოწყალე თვალებით. აი წარმოიდგინე, როდესაც შენ ყავს მიცვალებული და ტირი ხარ და გლოვობ, მაშინ სხვასაც თანაურზნობ ძალიან. მაგრამ ჩვენ მოведით რა სარწმუნოებაში და რჯული ვისწავლეთ ბევრი რამ გავიგეთ, ხშირად ეს აი ეს გამოგვადგა იმაში, რომ გადავედით სხვა ადამიანების განკითხვაში და როგორც ამბობს ეფრე მასური დიდი მარხვის ლოცვაში, ეუფალო მოანჭიმე განცდა თვითა ცოდვათა და არა განკითხვა წმისა ჩემისა. სინანულის თავარი საქმე სინანულისა არის, რომ ადამიანი იგლოვდეს საკუთარ თავს და ეს ამით უნდა ცხონდეს ადამიანი. ყველა ვინც სინანულში იქნებაო, ყველა ცხონდებაო მოუკლებლივო, ამბობენ წმინდა მამები. ხოლო გამონაკლისი იქნებიან ისინი, ვინც საკუთარ ცოდვებზე არ იგლოვებენო ღვთის წინაშე. შესაბამისად, ჩვენ უნდა აი როგორც ამბობს დავით მეფსალმუნე, ცოდვა ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის, აი სიმძიმე ცოდვისა ჩვენ უნდა ვატაროთ გულში. აი ხშირად შესადარებლად
როდესაც მეგობარი გვაწყენინებს და ეს წენა გულში გვაქვს სულ, აი ესე უნდა ქონდეს ადამიანს გულში სინამდვილეში საკუთარი ცოდების განცდა, სიმძიმე. გულშემოსრულება მთელი ცხოვრება უნდა ატაროს ადამიანმა და მაშინ რა თქმა უნდა ადამიანი სხვას არ განეკითხავს. დღეს ჩვენ აი ცხოვრობთ ეკლესიურად და ხედავთ რომ როგორი ადვილი არ არის ეს სულიერი ცხოვრება. ეს ფარისეველი, როდესაც მივიდა ეკლესიაში, ის ამბობდა რომ აი უფალო მე მეათეს შეგწირა, ოთხშაბათს და უკვირაში ორი დღე მარხულობ, არ ვარ კაცის კვლელი, არ ვრუშობ ეს ის და მერე დაიწყო იმის განკითხვა მეზვერეს, ეგერ ისო კაცი დგას იმნაირი არა ვარ და მაშინ დაისაჯა ფარისეული, ოდესაც დაიწყო შედარება იმ კაცთან საკუთარი თავის და თან ჩვენი ესე იგი სულიერი ცხოვრება არ არის ის ხო გარეგნული, ჩვენ შიგნით ავართ ქრისტიანები, შიგნით როგორ აგვაქვს მოწესრიგებულობა ღვთის წინაშე და ხედავთ რომ არაფერი არ გამოვდის, შიგნით სიცარიელი გვაქვს და ესე იქნება მუდამ, იმიტომ რომ ღმერთი დაუსაბამო, დაუსრულებელია ღვთისაკენ სვლა და ეს პროცესი აქაც არის და სასუფეველშიც და რაც უფრო ღმერთთან მიდიხარ, ხედავ რომ არაფერი არ აგაქვს, იმიტომ რომ შიგნით არაფერი არ არის და ერთადერთი რაც გრჩება ადამიანს რომ მიგლოო ღვთის წინაშე და თქვა რომ უფალო შემიწყალე მაპატი, არაფერი აღარ დამჩენია, არაფერი არ გამომდის უფალო და მე როდესაც ამას საკუთარ თავში ხედავ რომ არაფერი არ გამომდის, მე რა თქმა უნდა სხვა ადამიანზეც გლოობ და ამბობ რომ ისიც შეიწყალე უფალო და აი მამები გვირჩევენ რომ როდესაც დაავადებული ვართ რა განკითხვით და ესე იგი არ გამოგვდის ხშირად ეს რომ სიყვარულით ადამიანი არ განვიკითხოთ, აი მაშინ ერთხელ პირჯვარი მაინც გადავიწეროთ და იმ ადამიანისათვის შეწყალება ვითხოვოთ, უფალო შეიწყალე თქო, ეს მაინც თქვითო. ანუ ჩვენ ამას უნდა ვცდილობდეთ რომ ადამიანის შეწყალებას ვთხოვდეთ და წმინდა მამების ესეთი შედარება მოყავთ რომ აი ღვთისაკენ მიმავალი გზა შეუცნობელია, ვის სადაც ხონებს ღმერთი, ვის როდის მოიყვანს სინამდვილე ჩვენ არ ვიცით. აი იუდაო მოციქულებში იყო და ღმერთთან იყო და წარწმდაო. ავაზაკი? ავაზაკი კაცის კვლელებში იყო და საოცრარი რამ მოხდა, ის ხონდა, მიიტაცა ავაზაკმა სამოთხე და ახლა განვიკითხოთ ჩვენ ახლა, ის როგორ ის იქ უნდა ყოფილიყო რაღაცა და იქიდან შევიდა სინანულად სასופელში და მიიტაცა სასופელი და ამიტომ აი ეს განკითხვა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში გმართებს საკუთარი თავისა და სიარული აი ამ გზაზე განუკითხავობით მართებს ადამიანს. ანუ თუ არ განიკითხავ, არც მე განგიკითხავ ღმერთი გეუბნება. გეუბნება ჩვენ და ეს წმინდა მამებმა მრავალგზის გამიორეს და განგვიმარტეს რომ უმოკლესი გზა არის სულის ცხონების გზაზე, აი განუკითხავობა ადამიანისა და ამით უნდა გვქონდეს. აბა თუმცა ჩვენ რაღაცნაირად მაინც მსუბუქად ვუყურებთ თითქოს ამ ცოდვას ადამიანები. აი ყოველდღე ვიმეორებთ მაინც ამ ცოდვას. შეიძლება ვამბობთ ახსარებაში, მაგრამ ძალიან გვიჭირს რომ თავი დავიცვათ და არ განვიკითხოთ, არ ამაოდ მეტყველების ცოდვაში არ ჩავარდეთ და ასე შემდეგ და აი ეს ცოდვა ხშირად ძალიან ხშირად შეიძლება დაემსგავსოს ცილისწამებას. კი არა და გახდეს ცილისწამება, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვიმეორებთ ისეთ ინფორმაციას და განვიკითხავთ ადამიანს იმ კუთხით, რაშიც ჩვენ არ ვართ დარწმუნებული და არ ვიცით ზუსტად ნამდვილად მან ჩაიძინა თუ არა ეს. აქედან გამომდინარე, აი ამ ჭორაობის დროს, ეგრეთ წოდებული ჭორაობის დროს წამებთ ცილს. აი ამაზე რას გეტყვით? ესე იოანე კიბისამწერელი ამბობს რომ ამპარტაუნების სტახტრევანიაო, მრავლის მეტყველებაო, ანუ ზისო ამპარტაუნებაო, მრავლის მეტყველებაზეო და განისვენებსო და ფუფუნებსო და ესე იგი მრავლის მეტყველებაში რა თქმა უნდა ხშირად ჩვენ როდესაც ბევრს საუბრობთ, ტყილებს საუბრობთ და თუ დაუკვირდებით, ესე იგი მრავალ სიტყვაობას მოსდევს ტყილების თქმა და რა თქმა უნდა განკითხვა მოსდევს. ეს ხშირად ხდება და სანამ არ და თვალიც მათყუ არაო, აი რაღაცას დაინახავ და შეიძლება სულ სხვა რაღაცა ხდებოდეს და შენ სულ სხვა რამ დაინახო და მოგეჩვენოს ხო რა თქმა უნდა და არ უნდა განიკითხო ადამიანი და რაღაცნაირად აი ერთი მაგალითი მოყავს წმინდა მამის რომ ერთი ბერი იყო და როდესაც მივიდოდაო ერთი ბერის კელიაშიო ნახავდაო რომ მოუწესრიგებელია დაუხვეტავია ოთახი რაღაცა წიგნების კარდებს სადაც უნდა იდოს. ესე ამბობდაო რომ ღმერთო დიდებულო როგორ ძმასთან მომიყვანეო რომ მიწიერი საზრუნავი სულ მიატოვაო, აღარ ფიქრობს არაფერზე და მარტო შენზეაო, ზეციური იერუსალიმზეაო გადართულიო. აი ესე იტყოდა, როცა მივიდოდა და ნახავდა მოწესრიგებული ყველაფერი იტყოდა,
როგორიც სული აქვს სუფთაო, ისეო კელი აქვს სუფთაო. ხო და ეს არასოდეს არავის არ განიკითხავდა და წმინდა მამები როდესაც ხედავდნენ ესე იგი ვიღაცა რო წოდავდა, ამას ამბობდნენ რომ ამ ადამიანსო შეიძლება იმდენი სიკეთე ქონდესო და ერთი სიკეთე ქონდესო გაკეთებულიო რომ ჩემს მთელ ძღურების სათნოებაზე წინი დგესო და მე ცოდვას ხედავ, მაგრამ მის სინანულს არ ვხედავ. იმან მე კიდევ ვინახიო რომ ცოდვაში იყო, მაგრამ მე მეინანიაო ღვთისწინაში და როგორც მართალი ისე წარდგებაო. ამიტომ ჩვენ არ ვიცით, კიდევ ვინახავთ ადამიან ცოდავს, მაგრამ ჩვენ მისი სინანული არ ვიცით და ესე ამბობდნენ რომ ის მოინანიებს და მე არ მოვინანიებ ღვთისწინაშეო და ჩემ თავს მივხედო ჯობიაო და აი ცრემლით ცხოვრობდნენ წმინდა მამები და ესე როდესაც ადამიანი არ განიკითხავს, როდესაც ადამიანი საკუთარი თავის განკითხვით არის დაკავებული, მასში არის სიმშვიდე, მასში არის რაღაცნაირი ბედნიერება, სიხარული ღვთისთან, ღმერთთან ყოფნისა და როდესაც ეს არ არის, რაღაც თითქოს სიცივე შემოდის, როდესაც განკითხვაში ვარ, რაღაცა აი დაუკმაყოფილებელნი ვარ, რაღაც ცუდად ვარ და აი ეს ხშირად და ეს სულ არის ჩვენ ცხოვრებაში, სულ განკითხვაში ვარ რა. დიახ. დიახ, აი დიახ, სამწუხაროდ და ეს დაავადებაა სულიერი და აი ამისგან უნდა, რა თქმა უნდა, განვიკურნოთ ჩვენ და აღსარებით, რა თქმა უნდა. აღსარებით. ვერი პაისის სიტყვებია ხო, მამაო? ფუტკარი ყავილს დააჯდებაო და ბუზიწავა და ანუ რაღაც ბანკერებას მონახავს და მას დააჯდებაო. კი, ანუ ფუტკარიო, იმაშიო, ნეხშიცო, კარგს იპოვისო და ბუზიო თაფშიცო შეიძლება ცუდი მონახოსო ბუზმაო რა. და იქ ერთხელ ყובה საოცრებას რომ ერთხელ ერთი ახალგაზრდა მოვიდაო და მის გამოსაცდელად ესე იგი მოვიდა და მამაპაისის ნახვა მინდაო, ესე და მე არ მიცნობდაო და მე უთხარიო რომ იქ გარეთ არის სიგარეტს ეწევა, კაიო დაველოდებიო ამბიო პოზიცია. კაიო დაველოდებიო, ანუ ეს არის. ხო, დაველოდებიო, ანუ იცოდა რა, სიდიადე მამაპაისისა, ამან არ აბკოლდა. არა, არა, სხვა დაიწყებდა რა, სიგარეტს. ხო, და არა, ეს ხო, ამან გამოცადა ეს ბიჭი და ამ ბიჭის მაგალითზე ყובה რომ აი ეს ახალგაზრდაო, როგორი ესე იგი მოთმინებით იყო და როგორი იმით სიმდაბლით მოსულიო, რომ ეს რო უთხარიო, არს დაფიქრებულაო, ანუ არაფერზეო და მერე უთხარიო აბაგის მენოში ვარ აგინდა. დიახ. მამა აი ელისაბედმაც ახსენა და საუბრის დასაწყისშიც თქვა რომ აი თითქოს ჩვენ ნაკლებად ვაქცევთ ყურადღებას, ჩვენ უფრო გვიყვარს რაღაცებზე საუბარი ან ვიღაცისთვის სწავლება ვიდრე ჩვენივე თავში და ჩვენ ცხოვრებაში განხორციელება. საით მიმყავს შემი შეკითხვა, აი ერთ-ერთი წმინდა მამა ბძანებს აღარ მახსოვს რა კონკრეტულად რომ აი ის ადამიანი ვიშიც ნაკლებად არის ან საერთოდ არ არის ბოროტება, ის ნაკლებად ვეხედავს ბოროტებას. ანუ აი ხშირად მიფიქრია ხოლმე რომ ადამიანი როდესაც იწყებს ვინმეს განკითხვას, აი შესაძლოა ის თავისას რაღაცნაირად მალავს, ანუ აი იგივე ცილის წამება რო ავიღოთ, ხო აი ამბობენ ეს ცნობილი ფსიქოლოგებიც ამბობენ ამას, რომ ყველაზე ამორალურ ადამიანებს ხშირად შეუვიათ მორალის წაკითხვა. აი მაგალითად ის ადამიანი, ვინც თქვათ ვერ ახორციელებს თავის თავში და არის მრუშობის ვნებები შეპყრობილი, ის მარტივად შეიძლება განიკითხავდეს მეძავს, რომელიც უკვე ამ ცოდვაშია, მაგრამ შესაძლოა ხვალ ის მეძავი ცრემლით მივიდეს უფალთან და სახარებაში გხვდება ჩვენ ეს მაგალითი და თავად საშინელ დღეში აღმოჩნდეს. ანუ კიდევ ერთი თვისება აქვს განკითხვას. შენვე გიბრუნდება რაღაც და მე თითქოს ისევ ღმერთი შემოგვატრიალებს ხოლმე სასიკეთოდ და გამოგვაფხიზლებს რომ ის მე პირადად გამომიცდი, აი ვინც რაღაცა ცოდვაში განმიკითხავს ან განმისჭია, მეორე დღეს შეიძლება უარეს მდგომარეობაში აღმოჩენილიყავი და ისეთი ნუკრის თვალები ჩემი ხედავს შემდეგ ამ ადამიანისთვის, რომ აი მე აღარც კი მომინდება განკითხვა და განსჭა. აი რა სიტყვით ამაზე? რატომ ვიტყუებთ თავს, როცა სხვას განვიკითხავთ, იქნება ჩვენ უარესები ვართ. დიახ, ეს იცით რა, აი ძალიან ფართო დიდი ხნის სასაუბრო თემა არის. მე მახსოვს ერთხელ აი ჩვენი ღვთაების მონასტრის წინამძღვარი არის მამა ბენიამინი ბელქანია და მისი ძმა იყო იღუმენი ელისე, რომელიც კოდორის ხეობაში გარდაიცვალა და მან მომიყვა ერთხელ რომ ის ვიყავიო ახალი ახკოცილი ვიყავიო ბერათო და მივედიო ღირს მამა გაბრიელ ურგებაძესთან, მაშინ არ იყო წმინდანაში რაც მამა გაბრიელთან მივედიო და აი ესე არაფერი არ მომიყოლიაო ისეო დამიწყო საუბარიოდო შენ რატო განიკითხავ იმ ბერსო მამა ისა ელისეო რა.
და მამა ელისე იცით არ მისი წარსული როგორი იყო ორი სიტყვით გეტყვი ეს იყო სამართალს ეძებდა სიმართლეს ეძებდა ეს ადამიანი და რაღაც აი ეს სიმართლე რაღაც კომუნისტურ იდეოლოგიაში ვერ ნახა და რაღაც აი ქუჩაში კრიმინალს გაერია რაღაცნაირად და მერე ციხეში როდესაც პირველი მოძღვარი შევიდა და сахарება გაიგონა მთელი ძალით აი ამ სიმართლეს ეძიებდა იქ და ეს აღმატებული რო ნახა აი მწუთას ვიქ გახდა მორწმუნე და გამოვიდა თუ არა მონასტერში წავიდა და აი ამას მამაელისეს უთხრა რომ კაცო რა მინდაო ისე გითხრაო მამაელისეო აი შენო ისეთი წარსული გაქო მთელი ცხოვრება რო იტირო აი ყოველ დღე რო იტირო გაქვსო სატირალიო და აი ახლა იმბერსო განიკითხავ ესე იგი და ამ ბერსო დედამ გაზარდაო ეს ბერიო და აი დედის სკოლაში დაყვებოდაო დედაო მერე უმაღლესში ჩააბა რომ იქაც დაყვებოდაო და მისი და უმაღლესთან პირდაპირ მოვიდაო ეკლესიაში კაცო სინანული არა აქვს გესმისო აი სინანული არა აქვსო და ღმერთიო უშვებსო ბევრს ჭამდა ეს ბერი ანუ ბეოთხეში ჭამდა 4ჯერ აი თქვა ეს მომელისე განიკითხა და იმიტომ ეს მყუდროებას მიჩეული იყო და კაცო იმასო სინანული არ აქვს და ღმერთი უშვებსო რომ რაიმე მოინანიოსო რა და იმგა რომ აი სწორი გზით იაროსო მიუშვებსო რომ ესე იგი მოინანიოსო და შენო ღმერთს განიკითხავ მამა ელისეო იმიტომ რომ ღმერთმა რომ სინანულად მოაქციოსო ამ ადამიანს ჭირდება რაღაც სოდვაში ჩავარდაო და მიუშვებსო რომ რაღაცნაირად და ამის მერეო ესე იგიო საერთოდ ჩემშიო მამა ელისე მითხრა განგითხა საერთოდ არაფერს აღარ ვიზახტიო საკუთარ ჯერაც რო ეჭამა დღეს კი არა საერთოდ ჩემშიო და ამიტომ იცით რა არის რომ აი ღვთის ადამიანი რაღაცა მიდის ამ გზაზე მიდის და მე რაღაცნაირად სინანულად მოვა და ვინ როდის მოვა სინანულად ჩვენ ხო არ ვიცით ავაზაკი რამოდენიმე საათით ადრე მოვიდა სინანულად და გახდა პირველი შევიდა სასუფეველში და ჩვენ არ ვიცით ღვთისაკენ მიმოვალი გზა როგორი იქნება ჩვენ რა გვეშველება თორე ის ადამიანი მოინანიებს აი ეს აი ეს არის რომ როგორც გიპოვი ისეთ განგიკითხავო ღმერთი ამბობს აი ესე გადასამართლებელი ხო რა დროსაც მოგისწრებო და ანუ ჩვენ სულ სინანულში უნდა ვიყოთ რა სულ აი საკუთარი თავის განკითხვაში და როდესაც სისო დიდი ესეთი დიდი წმინდა мама იყო და ყდებოდა ესე იგი მოწაფეები მოვიდნენ და ეს ისეთი мама იყო მტრებს რა აცოცხლებდა საერთოდ ყველაფერი რო იცოდა და და რასაკეთებო რაღაცას ლოცულობდა და ცოდვებს ვინანიებოდა ღმერთს ხო რო სიცოცხლე გამიხანგძლიოს რომ მეტი ხანი ვიცოცხლო და კი მაგრამ რანაირათო კაცო ეს შენო შენ ცინანიებოდა რა თქმა უნდა შულობო სიკვდილის ბოლო წუთამდე ამოსვლამდეო სინანულად უნდა ვიყოთო და საკუთარი ცოდვების ესე ვთქვათ მონანიებაში უნდა ვიყოთ და ეს არის გზა მართლმადიდებელი ქრისტიანისა და მარად უნდა ვიყოთ აი ლოცვას უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო შემიწყალე მეცოდვილი აი ამ ლოცვას ხშირად უნდა ვიმეორებდე ჩვენ ადამიანი უფალო შემიწყალე ხშირად უნდა ვამბობდეთ უფალო შემიწყალე და მაპატია ეს არის ჩვენი გზა ჩვენი სათქმელი უფალთან რომ მე რამეშველება რომ აი ყველაფერი მომეცა და ვერ მივდივარ წინ და იცით რატო არ გვეძლევაო იმიტომ რომ განკითხვაში ჩავარდებით განპარტავნებაში ჩავარდებოთ და ჩვენ დროში მოცემული გვაქვს აი ეს სინანული აი ამ სინანულით უნდა ვიაროთ მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა და ჩვენი გზა მართლმადიდებლური არის ესეთი რომ სინანული სულის ცხონება სხვა გზა არ არის და ვინც განკითხვა ძლიაო მან ან სიყვარულის მუშაკიაო ან ესე ვთქვათ სინანულის მუშაკიაო ესეთი ადამიანიო აბობენ წმინდა მამები და ეს არის აი პირდაპირ ოქროს გზა რომელზეც უნდა ჩვენ ვიაროთ რა და მუდამ საკუთარ თავს განეკითხავთ. კი, და როგორც წინა მომები ამბობენ, არ არსებობს ცოდვა, რომელსაც შესაბამის გარემოებაში არ ჩავიდენდი, ანუ ადამიანი არასდროს არ არის კითხოს. და სხვა გიორგი, არასდროს არ არის დაზღვეული. რაშიც განვიკითხავთ ადამიანს, მეორე წუთში შეიძლება იგივე ცოდვა ჩვენ გავიმეოროთ, ან უარესი და კი, და ღმერთი მოსამართლე ღმერთია. ღმერთი ვინსად გავიზარდეთ როგორ გარემოებაში, ეს ხოლმე ღმერთმა უწყის და ყველას ერთნაირად არ მოკითხავს. ბგდლიშვილს და მეძავიშვილს მრუშობას ერთნაირად არ მოკითხავს ღმერთი. ამიტომ ვის როგორ რანაირად მოსამართლე ღმერთია და მან უწყის ჯავრი ამ. ვისაც მეტი მიეცა მას მეტი მოეკითხება და მან მხოლოდ იცის სამართალი თავისი ღვთაებრივი და ჩვენ აი მოსამართლეებად ვიყენებ თავ და ამიტომ არის განკითხვა ძალიან დიდი ცოდვა რომ ის კი არ არის რომ განჯა სულ სხვა რამეა განჯა სულიერი სულყოფა არის. როდესაც შენ შენს თავში
ფიქრობ, რომელი სათნოება ჯობია, ამას ყველაფერს ალაგებს. სულიერი განჯა ერთ-ერთი მთავარი სათნოება მართლმადიდებელ ქრისტიანს, რომელსაც სულიერი ხედვა აქვს და სწორად მიყავს საკუთარი თავი და აი სხვა ადამიანების მიმართ, რა თქმა უნდა, მოწყალენი უნდა ვიყო და ამის, რა ვიცი, ცოცხალი მაგალითი არის ჩვენი პატრიარქი. ის მან იცის, რა თქმა უნდა, და სხვა ვინ უკეთესად მან უწყის, რომ როგორი დაავადებულია დღეს ადამიანი და რამდენად მძიმეა სულიერი ცხოვრება და რა ხდება ადამიანის გულში და სულში და ამიტომ არის, რომ აი ძალიან რბილად ლაპარაკობს პატრიარქი, სამდელოება ძალიან თბილად ექცევა, მოწყალე, ძალიან მოწყალეა პატრიარქი და მადლობა ღმერთს ამისთვის და ცოცხალი მაგალითი გვაქვს, რა თქმა უნდა. გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. საკარგია, რომ დაგვაწერთ. ამიტომ დაიწყეთ ფიქს. რაღაცა ის სულის კვეთება გადაეცით მაყურებელს, განუკითხველობის და ჩვენს. მეც რომ დავფიქრდი, ისე რომ არ განვიკითხოთ დილიდანვე ერთმანეთი პირიქით. საკუთარი თავის განკითხვით დავისყოთ.